არ მიყვარს აქაურობა. მარა აქ ვარ. სხვა რა გზა. არ მიყვარს აქაური ბაზარი, მარა აქ ვარ. სხვა რა გზა. იშვიათად რომ მივიდე. თურამეს ვიყიდი, აქვე ვიყიდი ჩემთან ახლოს მედიკოს მაღაზიაში. ფასი მაინც ყველაფრის იგივეა, რაც ბაზარში. ხანდახან კიდე უფრო იაფიც, მარა ხანდახან არის რომ ბაზარი საჭირო არის. ხანდახან არის რომ ისეთი სყიდვა მომინდება საჭმლის, ან თუნდაც ხილის, რომ მარტო ბაზარში ნახავ. მარწყვს მარტო ბაზარში ნახავ. რა მექნა? მაინც ვიყიდე. რაც შემხვდა, ის ვიყიდე. სოფლიდან ქონდა ქალს ჩამოტანილი 3 კილომდე მეტი კი არა. ბოლო ჟამის მოლეული მარწყვი. თავიდან უნდა დამოშორება და ფასიც დამიკლო. არა ვიყიდულობ შენი ჭირიმე, უკან უწამაღებინებ გადაყრაც მეზარება, ხელები დავიღლიტე ამის კრეფაშიო. ხო და ვიყიდე, სულ წამოვიღე. ვინ იყიდა აბა ამას ჩემს მეტი? ისე რაღაც გულის გარეთ კი ვიყიდე, უგულოდ. მარიამობის მერე მარწყვი არ უნდა ჭამო, ასეა ჩვენთან ნათქვამი. ხო და რანაირად არ მეყიდა? აბა როგორ გავიტანო ეს ზამთარი? როგორ ავდგე გრძელი ზამთრის უნიათო დილას? აი როგორ დილას იცი? წუნწკლიანი ცივი ზამთრის დილას. ადგომა კი არა, ცხოვრება რო გეზარება, საბნიდან ფეხის გამოყოფა გეზარება, სუნთქვა გეზარება, ყოფნა გეზარება. და ის წინა ზამთარი ზუსტად ეგეთი რამ გადავატანინა თუ იცი? მარწყვის მურაბან. აი წინა ღამით ღუმელში შეგდეულ გახუხულ პურზე რო დავისხამდი ჩაისთან ერთად, სუპირში ჩამადნებოდა. პურსაც კიდე მერე ცოტა-ცოტას ჩაიში ჩავალბობდი. არა, ყველა კბილი ჩემი მაქვს, მაგრამ ფრთხილად უნდა ყოფნა. კბილი რო გაქვს შენი, რო შეგჩეს, იმას მოფრთხილება უნდა. აი ვიტყვი რა, ხო მართლა მაგისთვის მიხაროდა ყოველ დილით ადგომა, რომ აი მარწყვის მურაბა და გახუხული პური. ადე ეთერო, ადე წინ სიამენი გელის. ხო მართლა მაგისთვის ვგებოდი ყოველ დილით? ხო ეგრე იყო. ხო და მერე უფრო ადვილი იყო იმ წუნწკლში წამოდგომაც, ჩემივე საკუთარი მაღაზიის გაღებაც და მთელი დღე იქ ყოფნაც. თან დღეს დილას გამახსენდა ბაზრის დღე როა. და მარწყვიც მერე ბაზრის დღეზე გამახსენდა. თორე ეს დღეებია. დღეები კი არა, კვირეებია. მარწყვი გასახსოვს შენი ჭირიმე, ან რანაირად მემახსოვდება. ახლა ჩემი ტვინი იმით არის დაკავებული, იმით არის გაფუტკნილი, რომ ხვალ ქუთაისში უნდა წავიდე. გავიპარო ვაჟბატონის შესახვედრად. დილით ადრე შევალ სასტუმროში შევილალებით და მერე საღამოს დამცხრალები უკან გამოვალთ. ჩვენ გზას დავადგებით. სხვაგან არ სადგავალთ, ცხვირს არ გავყოფთ. არავინ უნდა დაგვინახოს, არც მე, არც ის. ზედმეტი თავის ტკივილი არც ერთს არ გვინდა. ერთმანეთი გვინდა მეტი არაფერი. ახლა მხოლოდ ხვალინდელი დღე მაქვს თავში. იმას ფიქრობ, რა ვთქვა, რა მოვიტყუო, სად მივდივარ, რატო მივდივარ, მაგრამ ხედავ? თურმე მარწყვსაც შეძლებია ცოტა ხნით ჩემი ტვინის დაკავება. თვალწინ მიდგას კიდეც რა, უგებურად მოვაყრი შაქარს. ამის სიმჟავეს სამჯერ მეტი საქარი დაჭირდება ალბათ. მარა სულ არ ქონას რო იყოს ისეთი როგორიც არის ხოჯობია? აბა მე რა ვიცი როგორი ზამთარი მელის წინ.
რამშვიდი ცხოვრება მქონდა ღმერთო სანამ ეს კაცი გამომიჩნდებოდა. პატიოსანი ქალი ხო არ ამ ქალაქის თვალში. გაუთხო არი, კაცის არ მიმკარებელი. შინაბერა, მარა სინამდვილეში. სინამდვილეში საყვარელი მყავს ღმერთო, საყვარელი. წელიწადნახევარში 50 წლის გავხდები და ახლა გავიჩინე საყვარელი. ბებერმა ფანდურზე დაკვრა ისწავლა საიქიოში გამომადგებაო. ახლა თეთრაშზე ამხედრებული რაინდი არაა, მაგრამ დისტრიბუტორი ხოა თეთრ მარშრუტკაზე შემომჯდარი. კაცი ხოა. ჩემი დანახვა ხო მუხარია. ჩემი ტანი ხო უნდა. ისე ქალი ვარო მე უნდა ვთქვა. ქალიშვილობა დავკარგე. აგერ ლამის საიქიოს ღურბლზე. სუ ფანდურ ფანდურზე დამღერებით. ჩემივე მაღაზიაში ჩემივე მაღაზიის დისტრიბუტორთან ჩემზე უფროს კაცთან. არა ხა. შვილიშვილების ბაბუა ეგრე არ არის. 55 წლის კაც არაფერი შეუძლია ვარ დაიჯერო. თუ უყვარხარ, ყველაფერი შეუძლია და იმაზე უკეთესადაც ვიდრე 25 წლისა შეეძლო. 55 წლის კაცი ბებერი არცა. მერე რა? მაინც არაა ბებერი. მაშინაც ბებერი ვარ. მაგრამ რანაირად ვარ ბებერი? მე კაი შენახული ქალი ვარ. ქმარიმი ამჯამზა შვილი და რატო არ ვიქნები კაი შენახული? ის ვერა ამ თვალს კაი შენახული. ნაოჭები აქვს თვალებთან. კი, კაცური მარა ხო აქ? მარა თმარო აქ თავზე ეგაძლებს ბიჭურობას და კიდე გამხდარი როა. აბა მელოტი იყოს და გასიებული. არა. არა, ეგ ბებერი და არც მე ვარ ბებერი, მარა გვაბერებენ. ყველა ბებერი ამ ქვეყანაში 20 წელი რო შეუსრულდება იმის მერე. რა ეგრე არ არის? გული როგორი გაქვს მაღაზე არ არის? გული ამ თავარი. გული. აი. დეიდარო პირველ ადამი ძახა, ჩემი კლასელი მადონას გაპურჭნილმა შვილმა, მაშინ კი დამეცა თავზარი. და რამდენის ვიყავი? 30-ის. არა ვიტყუები. 33-ის. ახალი გახსნილი მქონდა მაღაზია და ზეთ სალარო აპარატზე მიმაცივდა ხელები. ეთერი დეიდა დედა ჩემმა თმის საღებავზე გამომგზავნაო. ახლაც მახსოვს რომელი საღებავი უნდა და იმ შტერმადონას. 10 ჯერ შეიცვალა იმის მერე თავზე ფერი. და კი, იყო მადონა ჩემი კლასელი. წინაგანა პირამერხზე იჯდა სულ, მარა კიყავდა 10 წლის შვილი და რა. დედამისი თუ იყო ჩემი კლასელი, აღარ ვიყავი იმ ღლაპის დეიდა. მაშინ ვიფიქრე. დედა, როგორ გადის მეთქი დრო ამ დასაწვავ მიკარგულ ქალაქში, მაგრამ რა არის იცი? კი არ გადის. დგას. ხო, ესე, თან გადის, თან დგას. ყველა დრო ერთნაირია. დრო გადის და შენ მიდიხარ სადღაც ჯანდაბისკენ მიერეკები. ისე რომ ვერ ციგებ. ასე როგორც მე ვერ გავიგე. მადონაშვილი კი ახლა 25-ის და თვითონ ყავს კალთაზე გამობმული შვილები. დეიდა კი არა რატო? ბები არა ვარ ზოგიერთისთვის. ხო და როცა დეიდა ხარ, მორჩა. მაშინ იწყება შენი დაღმასვლა. 40-ის მერე მარტო ბებერი კაცის თვალისთვის ახარ. ახალგაზრდა ვეღარც ხედავს, აღარც გიყურებს. დიდი დიდი ბებერმა კაცმა გამოგაყოლოს ბებრულად დამშეული თვალები. აი მაგალითად თერჯოლაში ის ბებერი კაცი როა. ჩემი ყავის ფულს რო იხდის ხოლმე ხანდახან. დაბარებული ვით რო წამოიზრდება იმ კაფეში რო ჩამოჯდება და მიყურებს.
ჩემ გემოზე ნამცხრის ჭამასაც რომ არ ვაცლის. რა ქვია ის არ ვიცი. კი იქნება 70-ის მეტის თუ არა. თერჯოლაში თვეში ერთხელ დავდივარ საბითუმოდან მომაქვალმე რაღაცეები, ხო და? საბითუმოს მერე იმ კაფეში შევივლი. კაფეს გოგო. ეს კაცი ქრივია და ცოლს ეძებსო. ვითომ საიდუმლოდ მითხრა. ლამის სიცილით მოკვდეს, რომ შემოვა ის ბებერი. ჩუმად იცინის. ჩვენ დაგვცინის. მე რა, იმას დაცინის. მე კიდე ლამის მოთხრა, იცინე გოგო, იცინე, სანამ მოციწლის ხარ, სანამ შენს გულს გოხა უხარია, სანამ ეგული გიფრთხიელებს მეთქი შე დებილო. ამას წინათ ისიც მითხრა, იმ ბატონმა თქვენზე იკითხა, ეს ფუმფულა ქალბატონი ვინაა, სადაურია, გასათხოვარია ალბათო. და სიცილს ლივსი გავედა ეშტერი. ეშტერი და ისიც ჭკვიანი, რომ იხვდა ჩემ გასათხოვრობას. აბა ჩემი ხდის რომ ლოჯახიან ქალს აქვს კაფეში ჩამოსაჯდომად და ყავის დასალევად საქმე. გასათხოვარი კი ვარ, მარა არა ვთხოვდები, ასე გადაეცი იმ ვაჟ ბატონს. ასე მაქვს გადაწყვეტილი თქო. გოგოს უთხარი. შენ კიდე იმას გეტყვი. ყლეში რო ბედნიერება იყოს, რამდენი ქალი ივლიდა ბედნიერად ამ კაფეში. მაგრამ აბა შემომხედე ძალიან ბედნიერი ვინ დადის მეთქი. ის ფხუკუნის უყელში შეაცინდა. ეგრე. იმ ბებერმა კაცმა კიდე რა დამიშავა. თავისთვის არე. მაგრამ რო დამიშავებს და შემაწუხებს, მერე მოძებნის თავის ადგილს. ჯერ მარტო ზის და მიყურებს ბედნიერი. რა მოწონს იცი ყველაზე მეტად? აი, ნამცხვარს რო ვჭამ, ის ნაბჩვენების უძუძუებზე დამეყრება ხოლმე. მერე ესე დანერწყვილითით ამ ნაბჩვენებს რომ მოვისუფთავებ ძუძუებიდან და პირში რო ჩავიყრი, ეგ მოწონს ყველაზე მეტად. ეგეთები უფრო მოწონთ ეგეთებს. ხო და? მოწონთ და მოწონდეს. მე კიდე ის მომწონს, დიდად რომ არ მაწუხებს. კაცმა ისე უნდა გიყუროს, არ შეგაწუხოს. შენც არ უნდა გამოიწვიო. თავის ტკივილი რა გვინდა? არც შენ, არც იმას. ხო და? თუ თავის ტკივილი არ მინდოდა საყვარელი, რატო გავიჩინე, რატო? მადლობა უფალს, დაკეტილი იყო მაღაზიის კარები ჩვენ დაღსიქით სარეცხის ფხვნილებში რო ჩავგორდით. არა და მანამდე რა იყო? არც არაფერი. მოდიოდა და მიდიოდა ეს ვაჟ ბატონი თავისთვის. მოაყენებდა თავის მარშრუტკას მაღაზიასთან და შემოზიდავდა სარეცხ ფხვნილებს. დიდი ყურები გაწითლებოდა აქა იქ და თავისი რაკიტიანი შვილიშვილების ფოტოები ეჩვენებინა ტელეფონით. ეგ იყო, სხვა ხო არაფერი. არა და პირველი დანახვიდან მახსოვს. დავინახე და დამამახსოვრდა. თავისი ბიჭი შეცვალა, თავისი შვილი. კარგი ბიჭი იყო ის ბიჭი, პატიოსანი. მერე ეს მოვიდა. დისტრიბუტორები უფრო ბიჭები იყვნენ, ახალგაზრდები. კი, უკვე ცოლიანები, უკვე წელში გაწყვეტილი იქით ცოლშვილი და აქეთ ბანკის სესხით, მარა ახალგაზრდები. ცოტა ჯერ მაინც ცანცარები, მაინც მხიარულები. მარა ეს წესიერი ბიჭი იყო. არც ანცარებდა. წელგაწყვეტილი იყო უკვე. აბა ესპანეთში მშენებლობაზე რამ გააქცია? თან არალეგალადო ასე არ თქვეს? ხო და ამან მე ჩემი შვილის შემცვლელი ვარო. შემომცინა. ყურებიც რო გაუწითხდა თან. ცისანა იყო მაღაზიაში ჩემთან და დაინტერესდა ეს ვინაო. ვინაა და ახალი დისტრიბუტორია მეთქი და უი გოგო, ესო იმ ბიჭის მამაო, ბაბუა შვილიშვილების წესიერი კაციაო. მე ხი დაგაყარე მეთქი, ეხა მაგის ბაბუობა რო აღარ გეთქვათქო, მარა რომი რაღაცა მოსვლაზე როგორ მოეწყო შენი შვილი ესპანეთში მეთქი ვკითხე. ან რა მომიყვანა ლაპარაკის ხასიათზე, სულ გაჩუმებული რო ვარ. ანა კარგატო დარწმენილმა შემომცინა.
მერე ტელეფონზე ფანდრიან ტელეფონზე ზუსტად ჩემნაირზე ორი გაკოჩრილი ღლაპის ფოტო მაჩვენა. აი ჩემი შვილიშვილები ტყუპები ნახე რა ბიჭები არიანო. რავით შენჯირი მერთი ყურებიანი დითოლება ბავშვები იყვნენ, მარა ყველას თავისი მოწონს და უხარია შენჯირი. აი ხომ აჩვენებდა ამ სურათებს და მე კიდე თითქოს ტანი მიგრძნობდა, ეხლა ჩემთან ახლოს დგომა უნდა და იმიტომ იფრიალებს ამ ტელეფონს სხვირწინ მეთქე. ხოდა მე რო ტანი მიგრძნობს, ეგრეა. ტანი რასაც მეუბნება, ეგაა სიმართლე. ახლა კიდე ტანი თითქოს განსაცდელს მიგრძნობს. ფორიაკში ვარ. გეგმილი ჩემი ცხოვრება, ჩემი სიბერე გამოწყობილი. სოროში თაგვივი ცხოვრება მშვიდად და მშვიდობიანად. ახლა? ახლა კიდე ამ ძუვებული ძაღლივით დავრბივარ ხან ქუთაისში, ხან თერჯოლაში, ხან სადღაც ტყეში. ხან მანქანაში გადავშლი ფეხებს, ხან მაღაზიაში. აგე ხვალ კიდე სასტუმროში ავტყნაურდები. ხო ბრაზი მასხამს ჩემ თავზე, ჩემს წამში არეულ ცხოვრებაზე, მარა სასტუმროს გაფიქრებაზე გული მაინც სხვანაირად შემიტოკდება. ახლა ჩემი თავის ტკივილი მარტო ის არავინ უნდა გაიგოს არაფერი. ეს ამბავი არ უნდა გასკდეს. ისე უნდა ვქნა საფლავს ჩავიტანო ეს საიდუმლო. ვეგონო ამა ჩინაბერა და პატიოსანი კაცის უნახავი. რა მინდა ამ ბაზარში? არ მინდა, მარა ბაზარშიც რომ შტერკაცზე მეფიქრება. კაი, დამალვით ვიქნებით, მარა სადამდე? დამალვით დიდხანს ვინ ყოფილა? ეს ჩემი ნაშენები გალავანი ხოხულასავით ჩამომეშლება, თავს დამემხობა. ქალი ბებერის გაილანძღები ასეა. მე გავილანძღები თორე ის რა. იმას დიდი დიდი ცოლმა და რძალმა თავზე ქოქოლა დააყაროს. თავის ძმა ბიჭებისგან იქნებ ხარზე ხელიც დაიკრას, ბიჭო შენ ვიყოფილ ხარ და მე? მე ნენო მცისანა მიქნებ კიდეც ამომიძულონ, სახლში აღარ შემიშვან, ჩემთან აღარ შემოვიდნენ. ნენო და ცისანამ კი არა ყველა მეზობელმა. ეგ კი არა, მაღაზიაშიც რო არავინ შემოვიდეს, არავინ არაფერი იყიდოს აღარას დროს. მერე მე რა ვქნა? მერე მართლა რა ვქნა, რა გავაკეთო? მართლა მარტოობაში ამომხდეს სული. ლამის სიცივემ ტანში დამიაროს. ახლა ცოტა უნდა გავიარო, გავნიავდე. აღარ ვიფიქრო აღარაფერზე. აგე შორენა? არა, ამას უნდა ავერიდო ახლა, ამის თავი ვის აქვს? არა მკითხე, მოამბე არ შემიძლია. ამას წინა ჩემოვიდა ჩემთან მაღაზიაში რაღაც საპონი და ჭურჭლი ჟელე იყიდა, მომიბრუნდა და მიცინის. ეთო, შე რო გამხდარი იყო, ასაკი სუ არ დაგეტყობოდა, თლად გოგო იქნებოდიო. ვითომ კითხავდა ვინმე რამეს? მარა ეგ ხო ეგრეა, ყველაფერზე კომენტარი უნდა გააკეთოს. რაღაც უფროსი მასწავლებლის სტატუსი პირველმა აიღო რაიონში და დაგჭამა იმის მერე ყურები. აი, როგორი ტანნარნა რა ქალი უნდა იყო შენო? როგორები იყვნენ შენი ძმა, დედა, შენი და мама, შენი ალვის ხეები ვით აშხვართულები? ყველა ჩემი მკვდარი ჩამომითვალა. შენ ასე რამ გაგასივაო? ეგ შურიანი ეგა. იმას გრძნობს, რომ მაგაზე კარგად ვარ შემონახული. მაგას ვერინელებს. ჩემზე პატარა ალამის 5 წლი და ერთად რომ დავდგეთ, ტოლები ვჩანვართ. კიდე მე ვარ უფრო ქორფა, უფრო ლამაზი. ან ნეტა რატო არ ვიქნები მაგაზე ქორფა? შვილი მე არ მჭამს და ქმარი. თავში ჭაღარა მე არ მაქვს, პირში ყველა კბილი მიელავს და ძუძუ არ მაქვს ჩამოწელილი.
ამა ტიტანები კიდე სულ მოშლილია გარმონივი ჩილოსნობისგან ჩამორღვეული. მარა მაგას ვერ ეტყვი. ეტყვი და იუკადრისებს. მე დედა ვარო, თუ ტანი აღარ მაგ და გარმონივით მაგ ჩემ შვილებს შეეწირა, ჩემი წნელივით ტანიო. ან კიდე ტანი რასახსენებელია შვილებს ვუზრდი სამშობლოსო. მინდვრის თაგვივით არ ვარ დაგდებულიო. მინდვრის თაგვი მე ვარ, რა თქმა უნდა. ამიტომ ისევ შვები ხმას არ ვიღებ. მერე ეს რო არ ვათქმევინო, აი რო მინდვრის თაგვი ხარ ეთერო. მინდვრის თაგვი ვიცი რო ვარ და იქნებ კიდეც მსიამოვნებს მინდვრის თაგვობა. ჩემ თავს თუ დავუძახებ შენ მინდვრის თაგვოთქო, ეგ არაფერი, მაგრამ ამათ არ მინდა ვაძახებინო. რატომ უნდა ვაძახებინო? თავისი ტილიანი შვილებით ისე გაგებხორებიან, გეგონება მართლა სამშობლოს ვაშკაც უზრდიდნენ. მაგათ მამზემ. აგერ ცისანას ტლუბიჭს წინდა ვერ ჩაუცვავს თავისით. დედამისმა უნდა მიაწოდოს ხელში, რო ჩაიცვას. ეგრე იქნება შენი შვილიც შემოშორენა. ეს რა არის? უცხო ქალია, ახალგაზრდა. ძველ ლეჟანკაზე გაუშლიან იფხავპერანგი, კალგოტკები, პიჟამოები, სუკოხტად აქ ჩალაგებული მწკრივებად, ფერებად. ეს კიდე ცალკე დაუდევს შუაში, გამორჩეულად. ისეთი ლამაზია წამში თვალს მჭრის. თვალს ხომ ჭრის, მარა მაინც ვამჩნევ ასე ცალკე გამოდებული, ცალკე დადებული. თვა ჩემი ზომაა, სულ ჩემი ზომაა, ლიფიც და ნიფხავიც. ხელით ნაკარგი გეგონება ისეთი ნაზია. ლამის პირი დავაღო და... რა ღირს? ლამის ხელი დავავლო, მაგრამ მე რა ვიცი ეს გოგო ვინაა. მე არ ვიცნობ, მაგრამ ეს რომ იცნობდეს? რო იცოდეს ვინა ვარ? ხომოსდო მე ქვეყანას ამ გაუთხოვარმა ქალმა, ბებერმა ქალმა, არშიებიანი წითელი ტრიკო იყიდა, რაში ჭირდება, ხო ვერ მეტყვითო? არა და ვაიმე ისეთი ლამაზია, როგორ მინდა ღმერთო. ერთხელ მაინც შევავლო ხელი, ისე მაინც ვიგრძნო, რანაირია, რა ლამაზია. მე რა ლამაზი ვიქნები ამაში გახვეული? ხო ხვდები, ჩემი ზომაა, დიდი ზომაა, თლად ჩემ ძუძუსა და ტრაგზია გამოჭრილი. ახლა თითქოს ჩემ თავსაც ვხედავ ამ წითელ არშიებში გაბლანდულს და იმის თვალებსაც. დომი ცავსეს, ვნები ცავსეს, როგორ მოეწონება, სუ გაგიჟდება. როგორ მოვუნდები, იმაზე მეტად ვიდრე აქამდე, იმაზე მეტად ვიდრე როდესმე ქალის დომებია. არა, ვინა ეს გოგო? ეს გამყიდველი ასე რომ გამოუდია და გამოუფენია ეს წითელ-წითელი ნიფხვარშია. გავიწევი ხო, აბა რა სვიზა? ეს გველგესლა ნახე როგორ მისისინებს. ვერ ვიყიდი ხო, ვერა. ისე მინდა ვკვდები. გოგოობაში არ მდომებია ასე რამის ქონა, რამის ყიდვა. მილიონიც რო ღირდეს ვიყიდდი ისე ვარ ახლა. მაგრამ რანაირად ვიყიდი? როგორ გავიგებ ვინ დამინახავს? ვიყიდი და თავზე დამადგება ვინ მე გინდა შორენა, გინდა ცისანა, გინდა ნენო. გველივით მოწკურული თვალებით მეტყვის. ირაიყიდე, ქალო. ან მე რა ვიცი შენ ვინახარ, შებოროტო აქედან რომ მომიფრიალე. არც მაყურებინე მაგ შენი ფხავპერანგზე. გადიდროზე გაეცალე. პატარა გოგო ხო არა ხარ ამხელა ქალი, ეს სულელო ქალო შენ. კაი ძვირი ეღირება თან. კაი მეძვირე ჩანს ეს ქალბატონი. ან როდის გცმია ასეთი ახლა რო გადაირიე? უნახავ მარა ნახავ. ისედაც უნდი ხარ იმ კაცს. ისედაც მზედამთვარი ამოსდის შენზე. ისედაც ერთი სული აქ, როდის გაგხდის და რა აზრი აქ იმისთვის ახლა არ შეაგეცმევა თუ ფანელი. ცისანას გოგო. სოფიკო. რათა მამად მოდის წელში გამართული. როგორ მოხდა დედამის მაგარეთ გამოუშვა, სახლში ყავს გამოკეტილი. ქერა გოგოა. კაი თვალადი. ყურადღებას მიგაქცევინებს. რო დააკვირდე დედამისსაც ამოიკითხავ ამის თანფეხზე. დედამის თავის ქალიშვილობის აღარაფერი აქვს შერჩენილი. ეს კიდე ახლა იწყებს ტანის შეკვრას, გადაფურჩქნას. კოხტა არის, კაფანდარა. ცხვირპირიც თავის ადგილზე აქვს, ზუძუც და ტრაკიც თავისი ასაკი შესაფერისი. ვუყურებ და ლოდი მაწვება გულზე. სადმე ფეხი რო გადაუბრუნდეს წამში გასრესენ, გადაუვლიან. თან ხო ხვდები, რომ აი რაღაცა ინტერესი აქვს უცხო სხეულის, უცხოსი ბიჭის. ეგრე ყნოსავს დედამისიც ალბათ ამ ინტერესს. რო არ უშვებს არსად, ოთხ კედელში ყავს გამომწყდეული. ცისანას რას გამოაპარებ? ისე რა სასტიკია მაინც ეს ცისანა? ან რა წყევლა იცის კალაპოტიდან თუ ამოვარდა, ან რა მტრობა იცის თუ აგითვალწუნა? ყველა დედა სასტიკია თავის შვილისთვის, გოგო შვილისთვის. ჯერ არაფრა დაგდებენ, მარტო მსახურად წურთნიან და ძუძუ დაიმჩნევა თუ არა ჯოჯოხეთის საცხლში გაატარებენ.
გეგონება თავის დაკარგულ გაუხარელ თავებს ხედავენ. გეგონება გულისტკივათ იმათ გადაფურჩქნაზე. თვითონ უკვე ოჯახისგან დამპალი ნაყოფივით გამოჭმულებს. გეგონება ამათი შური აღჩობთ. და აღჩობთ კიდეც. ამათი ახალგაზრდობის შურთ. ამათი სილამაზის, ამათი ინტერესის. რომელი შერჩათ აქეთან თვითონ არც ერთი. ესენი კიდე ეს გოგოების შველები ვით არიან დამრთხალები. საკუთარი მშობელის დედის სისასტიკისგან შეშინებულები იქით გარბიან, სადაც გონიათ სიტყვა დახვდებათ. და სიყვარული. ერთადერთი გასაქცევი გზა კიდე გათხოვება. თლად დაღუპვა და დასამარება. უარესი მგლის ხახაში ჩავარდნა. ყნოს ვით გრძნობს გოგო შენ სურვილებს დედაშენი. ისიც კი იცის ეგ სურვილები საით მიგექაჩება. და გონია რო გიცავს. რო არ გაგიშვებს დაწყნარდები. ასე გონია ინტერესი გაგინელდება. რა ბეწვის ხიძზე დაიარები. მაგ ვიღაცა ბიჭის გულისთვის. ვიცი მე ეგ ბიჭი ვინა. ვიღაც უკუღმართი, უსაქმური, შენზე ბევრად დიდი. დედა შენ სამოცდა. ეჰ, სოფიკო. შეშტერო გოგო. ვაიმე რა უფსკრულებს შორის დაიარები. რომლის უფსკრული უფრო დიდია, შენი თუ ჩემი? მარა, შენ გატყუებენ. შენ იმ ტყულს გეუბნებიან, მე რო უკვე ვეღარ მეტყვიან. შენი უფსკრული ქმარია და მისი ოჯახი. იმათი ფეხქვეშ გაგება, იმათი ნაშიერების ზრდა და ჩენა. თვალში ნაცარ შეგაყრიან ეგეც სულ სიყვარულის სახელით. გეტყვიან ეგაა სიყვარული, უნდა დაიჯერო. შენს დაიჯერებ. დაიჯერებ გოგო, სხვა რა გზა გექნება. საკუთარ თავს მოატყუებ, მოიტყუები. მაგ სიყვარულის სახელით ამოგძვრება კიდეც სული. რომ მოგატყუოს მაგ ბიჭმა ვიღაცა ახალიშვილობა აგართვას და მიგატოვოს მერე? მერე ყველა იფიქრებს, რომ მორჩა, ფეხი აუშვი. ზურგს გაქცევენ ყველასათი და ოთქალიან კაციანად მოგაფურთხებენ. ჰო, ვიცი როგორია ფეხი აგიცდეს. საკუთარი მშობელი დედაც თვალებს დაგჩიჩქნის. აღარც ხივი გექნება მერე თვალებში, აღარც ტანი გექნება ეგეთი მოქნეული. ეჰ, სოფიკო. ფრთხილად იყავი გოგო. იქნებ მაგ დაეკლილ გზაზე რამე იღბალმა გადაგარჩინოს. ისე გასწავლოს ეს ყველაფერი არ დაგანგრიოს. იქნებ ისე ვქნა არც მე დავინგრე, არ დავიღუპო. იქნებ ისიც ვქნა ვერავინ გაიგოს საყვარელი მყავს. მერე რა რო შენ 14-ის ხარ, მე 50 შემისრულდება. ერთი დანის პირზე ვდგავართ მეც და შენც. წამო ეთერო, წამო სახლში გზას გაუყევი. ახლა ერთი წამი ჩევჩერდები და თვალს შევავლებ. ვითომ ვეძებ ვინმეს, ვითომ შენ გეძებ გოგო სოფიკო. ვერავის ხედა. მარტო ლეჟანკა მოჩანს აქედან. ზედ გაფენილი სიწითლეები. ჩემი ნატურა უხდენელი. ჩემი სურვილი.